პენსიები და ხელფასები გასაგები, ახლა დავაზუსტოთ რამდენად არის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტი მოქალაქეებზე ორიენტირებული. თამარ მერაბიშვილმა ყველა მიმართულება შეისწავლა. შეხვდა მინისტრთა კაბინეტის წევრებს და პრიორიტეტებზე მთავრობის წევრებმა თავად ისაუბრეს. რამდენით იზრდება და რა მიმართულებით სხვადასხვა სამინისტროების დაფინანსება გაიცანით ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პროექტს. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი უკვე პარლამენტშია. კანონმდებლებმა 1200 გვერდიანი სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვა უკვე დაიწყეს. მთავრობის მიერ შემუშავებული პირველადი ვერსიით 2020 წელს ბიუჯეტი 1,200 მილიონი ლარით იზრდება. ნაერთი ბიუჯეტი 16 მილიარდს, ცენტრალური კი 14 მილიარდ 200 მილიონ ლარს შეადგენს. ბიუჯეტი გამოგვივიდა ერთობლივი მუშაობის შედეგად საკმაოდ დაბალანსებული. ბიუჯეტში ასახულია სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობა, ასევე ასახულია ფისკალური დისციპლინა და კაპიტალური ხარჯების სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენი სამინისტროს დაფინანსება ოდნავ იზრდება, 70 მილიონი ლარით მეტი გვექნება შემდეგი წლის ბიუჯეტი. მომავალი წლის ბიუჯეტიდან 3 მილიარდ 70 მილიონი ინფრასტრუქტურულ პროექტებში დაიხარჯება. თანხის უდიდესი ნაწილი 1 მილიარდ 315 მილიონი კვლავ საერთაშორისო ავტომაგისტრალების მშენებლობაზე გამოიყოფა და 2020 წელს ქუთაისის, ხაშურის 13 კილომეტრიანი და სამტრედია გრიგოლეთის შემოვლითი გზების მშენებლობა დასრულდება. წლის ინფრასტრუქტურას 256 მილიონი ლარი მოხმარდება. მუნიციპალური ტრანსპორტისთვის 140 მილიონი ლარი დაიხარჯება. საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურისთვის 280 მილიონი ლარი. დევნილთა სახლების მშენებლობისთვის კი ბიუჯეტში 112 მილიონი ლარია გათვალისწინებული. 2020 წელს დაახლოებით 70,000 აბონენტს ექნება უკვე გამართული წყალმომარაგების სისტემებზე წვდომა. მიმდინარე პროექტები გვაქვს აბასთუმანში, სადაც ჩვენ აბასთუმნის რეაბილიტაციას, ისტორიული სახლების რეაბილიტაციას ვაწარმოებთ. ასევე გვაქვს ასეთი ანალოგიური პროექტი დუშეთში. გეგმავთ ასეთი ტიპის ტურისტულად სანიტარიო ინფრასტრუქტურის შექმნას, რომელიც ამ დასახლებებისთვის უკვე ახალი შესაძლებლობების გაჩენას შეუწყობს ხელს. სახელმწიფო 240 მილიონ ლარზე მეც დახარჯავს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისა და განვითარებისთვის. 57 მილიონი სოფლის მეურნეობის პროგრამებს, 33 მილიონი ლარი კი ტურიზმის განვითარებას მოხმარდება. 2020 წელს ეკონომიკის სამინისტროს პრიორიტეტი მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობა იქნება. როდესაც თავს ვიწონებთ მართლაც ესეა მაღალი ეკონომიკური ზრდით, სწორედ ბიუჯეტი და თავისი პრიორიტეტები გადაანაწილებს ამ ეკონომიკურ ზრდას თითოეულ მოქალაქემდე და თითოეულ ოჯახამდე. მიიტანს. გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, ნიშნავს, რომ გვაქვს შემოსავალი ბიუჯეტში. ეს შემოსავალი იხარჯება გზებში, იხარჯება ყოველ ოჯახში, რომ გაზიფიცირება მოხდეს, ელექტროენერგია უსაფრთხოდ მიეწოდებოდეს, კანალიზაცია იყოს მოწესრიგებული და პირობები შეიქმნას მათ შორის მცირე ბიზნესის განვითარებისთვის. სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხის უდიდესი ნაწილი მოქალაქეებისთვის ხელფასებსა და პენსიებში დაიხარჯება. გაზრდილ ანაზღაურებას, ექიმებთან და პედაგოგებთან ერთად სამართალ დამცველებიც მიიღებენ. 1 ივლისიდან საშუალოდ 125 ლარით გაიზრდება 40,000-ზე მეტი პოლიციელისა და მეხანძრე მაშველის ხელფასი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური ბიუჯეტი 2020 წელს 29 მილიონი ლარით გაიზარდა და 760 მილიონ ლარს შეადგენს. სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით მიმდინარეობს შეღავათიანი ბინადჩენებლობის პროექტი ხუთ ქალაქში. გაგრძელდება საპოლიციო ინფრასტრუქტურის განახლება, ახალი სახელმწიფო სამაშველო დეპოების მშენებლობა. სახელმწიფო სამაშველო სამსახური მიიღებს ახალ 30 სახელმწიფო მანქანას მაგირუსის მარკის, დასრულდება ვეტერანების პარკის განახლების პროცესი. მილიარდი ლარით გაიზარდა თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიც. მომავალ წელს თანხის მნიშვნელოვანი წილი სამხედროების ეკიპირებას, სამედიცინო, ასევე კვების ხარისხის გაუმჯობესებას და ბაზების რეაბილიტაციას მოხმარდება. წოდების მიხედვით 100-დან 500 ლარამდე ხელფასი კი მათ მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან გაეზრდებათ. 2020 წელს მე ვაცხადებ ჯარისკაცებზე ზრუნვის წლად. 20 წლის ბოლომდე ჩემი დავალება არის, რომ ყველა ეს, ყველა ბაზაზე არსებული ხაზარმა იყოს გარემონტებული, ისე რომ შეესაბამება ნატოს წევრ ქვეყნებს. ხარისხიანი ფორმა ეს იქნება ჩემი მთავარი ამოცანა.
მთავრობა 2020 წელს 5%-იან ეკონომიკურ ზრდას გეგმავს, თუმცა იზრდება საშინაო და საგარეო ვალიც და ჯამში 1.8 მილიარდ ლარს აღწევს, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 45%-ია. ახლა სახელმწიფოს მთავარი ამოცანაა ბიუჯეტში დეფიციტი დაბალ ნიშნულზე შეინარჩუნოს. ვალის კრადობის ანალიზია გაკეთებული მომდევნო 10 წლიან პერიოდზე სხვადასხვა რისკების შემთხვევაში, ეს არის საპროცენტო განაკვეთების და საერთაშორისო ბაზარზე არის გასვლითი კურსი ან სხვა ვალუტების გასვლითი კურსი, რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ჩვენ ვალზე და არც ერთ შემთხვევაში ჩვენი ვალი არ მიიღწევს იმ სარისკო ნიშნულს, რომელიც არის 60%-იანი ზღვარი დადგენილი. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პირველი მოსმენით განხილვა ფრაქციებსა და კომიტეტებში 18 ოქტომბრამდე გაგრძელდება. შემდეგ შენიშვნებით მთავრობას გადაეგზავნება და შესწორებული ვარიანტი პარლამენტს დასამტკიცებლად დაუბრუნდება.